Koalícia Kartul Jocne bis mierobis kandidats Mokmedimeri Gigi Ugulava dedakallakši arsebul problemebze diskusie stavazobs. Ugulava Narmaniaze rogorc momoval merze shepasebas araketebs, tumtsa misi ministrobis periods apasebs da ambobs rom es is chinovniki, romelmac araerti infrastrukturuli proekti sheiachera, mat choris Tbilisits. Me shemizle am adamianze vilaparako rogorc ministrze infrastrukturis da regionalur ganitarebs ministrze. Ამ ერთ წლის განმავლობაში ამ ადამიანმა 6 თვეში საერთოდ ვერაფერი ვერ გააკეთა. საერთოდ ყველა პროექტი გააჩერა, იმიტომ რომ ვერ გაერკვა საერთოდ რისი მინისტრი იყო. ასე რომ თავისი ინფრასტრუქტურის მინისტრობის ერთ წლის მანძილზე ამ ადამიანმა ორი ინფრასტრუქტურული პროექტი წაართვა თბილისს. Მას შემდეგ რაც დავით ნარმანია თბილისის მერობის კანდიდატად დასახელდა ოპოზიცია და არასამთავრობო სექტორის ნაწილი მიიჩნევს რომ მან მინისტრის პოსტი უნდა დატოვოს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში განმარტავენ რომ მერობის სამთავრობო კანდიდატი კანონს არ არღვევს, თუმცა მინისტრის სავარძელში მყოფი სხვა კანდიდატებთან შედარებით უპირატეს მდგომარეობაშია. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მსგავსად არათანაბარ პირობებზე საუბრობს ნაციონალური მოძრაობა. დავით ბაქრაძის განცხადებით დავით ნარმანიას მიერ მინისტრის რანგში განხორციელებული პროექტები საზოგადოების მხრიდან აღიქმება როგორც მერობის კანდიდატის მიერ გაკეთებული საქმე. ამართლებრივად რომც არ იყოს დარღვევა, ბუნებრივია ყველას გვესმის რომ დღეიდან რაც არ უნდა გააკეთოს ნარმანიამ როგორც მინისტრმა ეს განხილული იქნება ავტომატურად მისი როგორც მერობის კანდიდატის კონტექსტში და მის მიერ დღეიდან გაკეთებული ნებისმიერი პროექტი არჩევნებს ის დროს განხილული და მოყვანილი იქნება როგორც არგუმენტი მის სასარგებლოდ როგორც მერობის კანდიდატის. ამიტომ კანდიდატის დასახელება გვერდზეც რო გადავდოთ საერთოდ იურიდიული მხარე, რა თქმა უნდა კანდიდატის დასახელება რომელიც მინისტრია, რომელიც მუშაობს და რომელსაც ევალება რომ რაღაც გააკეთოს, გარკვეულ უთანამრობას უკვე ქმნის. მართველი კოალიცია კი აცხადებს რომ ნარმანია პოლიტიკური ფიგურა არ იქნება და ის რეალურად იზრუნებს დედაქალაქის პრობლემებზე. მიმაჩნია რომ როცა იმ კრიტერიუმებზეა საუბარი თუ როგორი უნდა იყოს ქალაქის მერი, ანუ საუბარია ნაკლებად პოლიტიზირებული, კარგი მეურნე, გამოცდილების მქონე, ინფრასტრუქტურის კარგი მცოდნე, ალბათ თქვენს დამეთანხმებით, რომ ამ კრიტერიუმებს ყველაფერს დავით ნარმანია საკმაოდ მაღალი ხარისხით აკმაყოფილებს. თავად მერობის კანდიდატი კი აცხადებს, რომ ის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას არაპირებს და თანამდებობას მას შემდეგ დატოვებს, როდესაც ამას კანონი დაავალდებულებს. პროექტებთან და პროგრამებთან დაკავშირებით ინტერესთა კონფლიქტი არ გვაქვს, იმიტომ რომ თბილისში ჩვენი სამინისტრო არ ახორციელებს პროექტებს და პროგრამებს ჯერჯერობით და ჩვენი ყველა პროექტი და პროგრამა საქართველოს რეგიონებში ხორციელდება, ხოლო მას მერე რაც არჩევნების თარიღი დაინიშნება, მას მერე რაც ჩემი ასე ვთქვათ კანდიდატად რეგისტრაცია მოხდება, ესეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოვიხსნი უფლებამოსილებას. დავით ნარმანიას მერობის კანდიდატად დასახელება საქართველოს პრეზიდენტის მიესალმება. მისი განცხადებით ის ქალაქის ღირსეული ხელმძღვანელი იქნება. არჩევნები დაინიშნება კონსტიტუციურ ვადაში, ხოლო რაც შეეხება პირადად დავით ნარმანიას. მე მუშაობდი მინისტრთა კაბინეტში რამდენიმე თვე. დათოსთან ერთად მუშაობა იყო უაღრესად სასიამოვნო, იმიტომ რომ ეს არის ძალიან გაწონასწორებული მშვიდი ადამიანი, ადამიანი ორიენტირებული პროექტებზე და მათ შესრულებაზე დეტალურად. მე მის კანდიდატურას მხარი დაუჭირა ბევრად უფრო ადრე, ვიდრე ამის შესახებ საზოგადოებისთვის გახდა ცნობილი და მე მიხარია, რომ ესეთი არაჩვეულებრივი ადამიანი იყრის კენჭს ჩემი ქალაქის მერობას. ჯერჯერობით უცნობია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ჩატარების თარიღი. გადაწყვეტილება პარლამენტმა უნდა მიიღოს. ძველი კანონმდებლობით კი თვითმმართველობის არჩევნები 2014 წლის გაზაფხულზე უნდა ჩატარდეს.